ფოტოგრაფია წამის დაჭერის ხელოვნებაა. Ნებერს მოგზაურობს სხვადასხვა ადგილას და ყოველთვის ახალი შტაბი ჩტილებების ქვეშ ვარ. ჩემთვის მნიშვნელოვანია smartphone-ის კამერის სენსორი სუფთა და მაღალი ხარისხის გამოსახულებას მაძლევდეს. Საათი სხვადასხვა პარამეტრების მარტივად კონტროლში მეხმარება. Ხუსასმენებით კი შემიძლია საყვარელი მელოდიებით ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას დავტკბე. ჩემთვის ფოტოს დამუშავებაც ერთგვარი დასვენების პროცესია, რაშიც ტექნიკა კიდევ უფრო დიდ კომფორტს მიქმნის. Დაბის მეშვეობით შემიძლია ობიექტები, ლანდშაფტები, პორტრეტები ზუსტად ისე გადმოვცე, როგორც ხედავ. Შეიძინე Samsung-ის ტექნიკა ალტაში ოფიციალური ორწლიანი გარანტიით და ისარგებლე სპეციალური საზაფხულო შეთავაზებებით. Gada erte da sonebaze.